მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ FC Mobile-ს. როგორც ხედავთ, უკვე ვთამაშობ, მაგრამ პროსტად ვერ ვთამაშობ, ვიღაცა არ არის, უბრალოდ ჩვეულებრივად ვთამაშები რა. ბოტია რა, თუ ხვდებით. გენატინეცანტე. ბრო, ის ჩემი საყვარელი ფეხბურთელია. აი ეს ეხა ვინც ძელს გაარტყა. აი ის რა ტარს რო უკრავ ეხა. აი ეგ არის ჩემი საყვარელი ფეხბურთელი, მაგრამ მიყვარს. რავი. ძალიან ლამაზი სტილი აქვს, მაგრამ ეგ რო იყოს აი მაგ ძლიერი დამატებით რომ მაგარი გამიკვირდებოდა. იმიტომ რომ მაგრამ მევასება ეგ ფეხბურთელი, რო ისი. აი ნახე, უბრალოდ თამაშიც ხო ეგეთი მაგარი არის. აი ეს პროჭები რო არ იყვნენ, აი ესე რო არ აკეთებდნენ, კაი იქნებოდა. ნუ ბოდიში ცენზურის დარღვევისთვის. ფაკო. და მეგობრებო, ანუ წინ დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი რა მანამდე. აუცილებელია რომ 15 გამომწერზე მაინც მივაღწიოთ. გუშინ 12 გვქონდა, მაგრამ ვიღაცებმა unfollow-ი მოინდომეს და ჩემი ვიდეო, ანუ Brawl Stars-ზე რო გადავიღე, ძალიან დიდი უმეთხოვნა რო იყო, მერე უბრალოდ რო ის იქნა რა 17 ლაიქი ქონდა თუ 18 ლაიქი და უცბად გაუკნინდა მეორე დღეს. მე რო წავიდა რა ჩემ ისა ვისთან ერთადაც ვიღებდი რა ვიდეოს. ეგ რო წავიდა მე რო შევხედე რომ ვიდეოს უკვე რო 7 თუ 8 ლაიქი ქონდა, ვაიმე გამოშტები. 18 ლაიქიდან 7 ლაიქზე ჩამოვიდე რა. მაგრამ ვინერვიულები. მეთქი რა ხდებოდა და კომენტარებში დამიწერეთ რა და დალაიქეთ ხოლმე. და გამოიწერეთ არხი გეხვეწებით. აი ამდენი ადამიანი ხო უყურებთ. სულ ყველამ რო ერთხელ დააკლიკოთ აი გამოწერას და ლაიქს, არაფერი დაშავდება რა. მარტო ეგ მინდა თქვენგან. მეტი კი არაფერი. ბევრი დიდი არაფერი არ არის ეხა ანუ დაალაიქოთ და გამოიწეროთ არხი. და რავი, რა ვთქვა, აღარ ვიცი. უბრალოდ მარტო მინდა თქვენგან რომ აი გამოიწეროთ და დაალაიქოთ რა. და დააკომენტაროთ ხოლმე რა, თორე აი ეს всё. კაროჩე რავი რა. შეიძლება მე რა ვიდეოებიც აღარ გადავიღო მაგის გამო და მაგიტო გეუბნებით რა და მაგრამ მინდა რომ გადავიღო ვიდეოები და გელაპარაკოთ რა. და ლეო ფიდი არის მოიცა ეს აყენია. ვაიმე მაგ ხო ვერ ისწავლა დარტყმა. მაგრამ კიდე კაი ჩემ ფეხბურთელები არ არიან, აი რა არის. It's 5. რომელი ფეხია ბოლო ვერ გავიკეცე. ეხლა უნდა ჩავწერო რომ ისი და ეგ მაინტერესებს თუ იყიდება ვაფშე. всё მორჩა რა. აი რაღაცას ის მინდა რომ ეს ტავი უკვე ვაძლიერო. და მაგის გამო მინდა რა. იმიტომ ვთამაშობ. ისინი არ მოყოფნის რა გრუპები. რო ავწიო რა სხვა ლეველზე, 115-ზე ადის ეხა. 113-იანი ხომ მყავ. 113-იანი ავიღე. 200 გადავიხადე სულ რაღაც და რა პეისი ვაიმე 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 ოქრო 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 ვაიმე. ხეცი არის ძალიან მაგარი ქარდია, მაგარია. ხო და თქვენ მანამდე დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი კიდე ერთხელ გთხოვთ. ძალიან დიდი მოთხოვნაა. მალე ხა რა. ხო და თქვენ მირჩიათ ანუ შემდეგში რა გადავიღოთ, Minecraft-ი გადავიღოთ თუ FC ან Brawl Stars-ი. ნებისმიერ თამაში მირჩიეთ, ოღონდ ტელეფონში. და გადავიღებ. აი, ნახე რა კაი ფეხბურთელი ვიტინია, აი მე მყავ რა კაი ქარდია ჩემი.. ნიკოლას ანტონი მე ხო იძახიან გაუთიო და თავ ზუსტად ქონია 230. დავაცვი მე. კაროჩე რა გამოვიდეთ აქედან ვაფშე ხო ვაგროვებ, ანუ ერთმა რო დამიწერე კომენტარებში რომ აი პაკები გახსენიო. არა მქონდა ის მაგდენი ისინი რა. ხო შემდეგ ხუთშაბათს გავხსნი რა. მე და ჩემი მეგობარი, ნუ კლასელი. გავხსნით და ეგა. მე ხო გიყოფ. ეს დავაო. ჩა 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 ჩა. ესე ჩემი ეს დავაო. უჰუ! 50 მ-ზე ქაჩავს ესე იგი და პეისი, ახლა დეტალებში შევიდეთ. 192 მოიმატა, და უფრო რაკეტა გახდა. ხო, მე ეს კი არ არის დამაქსული და დამაქსოთ. ამ ვიდეოში, მაგრამ ვერა, მაგრამ შემდეგ ვიდეოში. ჰა? გოზაცია, ოპა, დრიბლინგში კიდე ემატება. 170 დრიბლინგი. ძველ ქარს ჯობია, ბევრად. ჩემი კარგი. ეს დავაო. მე მაგარი მევასება ეს დავა, აი მე დონეა. აი სკილ პოინტებს კიდე მოვაგროვებ და მერე აუ ეხლა ლამპარდისთვის მინდა. არა 200 180 140 მინდა. ბლა. მე ლამპარდსაც მიხედავ რა. და იმას. შეტევაში ყველა კარგი მყარი მენა. ეს ტევა რო იქნება წითელზე იქნება 117-ზე. არც მეტი არა მაგიტო. ხო ისე ეხლა რო ისინი ჩავწეროთ, მაინტერესებს. დიდიან დროგბა. მაგრამ მინდა ერთხელ ავაგროვებ ფულსა და ავიღებ. ზიღო ბეხტო, რაც ვერ იგრის ბრატ, აი შეხე 7 მილიარდი ვარ. ში ხო არ გიფრინავენ ჩიტები ძმა. ე მაგაში რატო უნდა გადავიხადო მაგდენი? კაი ხო ეხლა კაი პეი ყველაფერი ოქრო არის ძმა, მაგრამ აი ძალიან ძვირია. პელე ვაფშე, აი მე პელე ვაფშე რა 9 ამართლებს. ამართლებს. აბა გალაბოქა არის მენა. პროგრამა, ამ პროგრამა არ ვიცი. აბა აქ ვინმე დაემატა? ვინტერში? ჯერ არავინ არა. მაგრამ ის დაემატა რა, უკვე. ცოტა ხანში იქ შემდეგ კვირაში იქნება რა. I'm fuck. რონო აი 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 10 მილიონი მინდა ძმა. უფრო ზევით აიწია. 12 მილიონზე ადის კი არ იწევს ჩემი კარგი ნუ. კაი ქარდი იქნება. აუ, ერთი მიკროფონი მივიყიდო რა. ინიესტა კანი, აა მულერ. მულერ, თომასი არა, მაგრამ გერდ მულერ. გოლი წამევა ეხა ესეთ ფეხბურთელები არიან რაფი რაფა. დოპინგია. სადიო მანე. ამე შვილი ხო მყავს რა. მგონი შვილი ჯობია ამას რა ვიცი. ხაზარდი ხომ ის ხაზარდი ჯობია რა. ეს ხაზარდი ანუ წეღან განახეთ აი ეს აი. აი ამას ჯობია ბევრად. პეისით ვერა, მაგრამ დანარჩენ ყველაფერში ჯობია. ტელეფონში შეხვდა რა. ხო ეხა ისე მოწმობ. CM ლიგა, ლიგა არის. ნაციონალი. სად? პოვეთ. მოიცა აბა მოვდივარ კოლუმბია. აი რო ის ამას სხვა ქარდი არა აქვს. ახლა დაემატა ალბათ. აი ეს კაი ქარდი აქვს. 13 მილიონი. მილიონი. ესე 10 მილიონი 10 ცალი რა მაქსიმალურად რამდენიც მომივა და მერე გადავცვლი ხოლმე რა. ადრე ეგრე ვყიდულობდი ხოლმე და მერე ცვლიდი. მაგარი იყო ხოლმე. იცვლებოდნენ ხოლმე რა ადრე და აი მაგის გამო. ტრენინგები მას არ აწყენდა. ეს და კარლოს კასტრო თან ზან რივალდოს დაეწივა რა. მას უკვე გაასწრეს. თან კაი ხნის წინ. მოდი მას გაასწრეს. მე ისეც კაია რა. ერთი აწევა და 19. დეტალს. აი მარცხენა ფეხი არის თუ შეიძლება შემეღწა ეგეთკენ დავაყენო, მაგრამ არ უნდა. 6 7 shooting rocks 6 7 shooting 106 7 და ეს მომო 1 kicking zero ემატებოდეს ესე 200-მდე ვინმეს რო ქონდეს კარიდან კარში ისე ჩაგდებს ვერაფერს ვერ გაიგებ. აიმე ჩემი სიხარული ხარ ჩემი ოცნება ცხარ. აი ეს კიდე იმაქსება რა. ხო და ეს რო გამომაქსო ეხა ვერ გამაქსავ და რო ხო გავმაქსავ არა. როცა მიხდებ რანკ პლუსები, აი ეს ყველა, აი დაცვაში სულ ყველა უნდა გავმაქსავ. სულ ყველა. სულ ყველა. მერე ნახევარ დაცვაში გადავალ, გავმაქსავ სულ ყველას. მას ერთი დარჩა, ემას დარჩა ორი, ხო, ორი, ხო, კი, ორი. რივალდოს ერთი, ემას ერთი, იმას სამი. სამი. და იმას კიდე ოთხი, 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 ოთხი. და ვიცი, ისე იგი იყო. კაი დაცვა მყავ. კაი ნახე დაცვაზე კარგს ვერ ვიტყვი, მაგრამ შიტ მოქრო. ლამპარდს რომ მოვმატო, შეიძლება 116 წავიდე ის. ეცას ნუ დრაფარერა. იცით ასე ვიღაცა ამასი აბა აქ რა ხდება? აქედან ბიჭო, ის ზოგი ხო იღებს აქედან ვიღაც ფეხბურთელებს, ბრატ. აი შეუძლებელი რო აიღო. შეუძლებელია, შეუძლებელი. ხო რა ვარ ჩა? ჩატი მატჩის ინფო. კვესტში არაფერი აქ. აი ორი მაკლია. აუ იქ უნდა გადავიდე რა, წავედი ვითამაშებ. გამწარებული ვითამაშებ. აი მასაც ორივეს ვითამაშებ. იქ ორივეში რამე გავაკეთო. აი იქ წითელზე ვიყავი ხოლმე რა. ფუ დამერხა ჩემი, კაი დამერხა. აპა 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 კროსი რო ყოლოდა მაგას. თქვენ წარმოიდგინეთ რა მომივიდა. უი, დამტოვა ზირო ჩენსებზე. ჰატა პა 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 პა. გრიმდი, აი ლამპარდი უნდა მოვხდ მაგრა, აი მაგრა. ბიჭო, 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 ბიჭო. ჩამაღურა, ჩემი კარგი მოტყა. მოტა. მე გარე ვინ ყავდა? ვერ დავინახე. ვაიმე დუმფრიზ, რა გაგიკეთეს? ვინ იყავ მე გარეთ? ბერნანდო მორიეტა გაჩა. შენი დედის დედა ნახე. შეეყარა. ვაიმე! მაიმე დამეხათ ხო ხო? აუ, იმაყო ვაფშე ვერ აწილა ამ დუმფრისს ბლა. 6 7. არ ვიცი რატო ვთქვი ეგ. გოლი 7 რო აი ჩემო ძმაო ნუ იყან ხა. მე რივალდო ვაფშე წამოწვა, დაიძინა, დაიკიდა თამაში ფეხებზე. ეს ტავიო მენო დაფრინავს. არ ვიცი 11 არა უშო ლაკაკას მოვტან. მიხვდებოდი. რა მივხვდი ბიჭო? ეგ არა. ამ ვიდეოში ვერ ვიზამ ვერაფერს, მაგრამ შემდეგ ვიდეოში ხო ვიზამთ. ეგ უნდა გადავიდე. აი ეგ ვიყავი ხო მეორე. აა 11 მოიმატა? ხო, აი პრემიერ ლიგის. მესამეს უნდა მოხშორდი რა, არა ეხა ის აა კი გაი ძმა, რა კრესტილაბაძე გაიჩიტა. დუდუ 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 დუ ორივე ჩელსით რო ვარ ჩემი კაი. იმას დუ ეყავს საკაპიტნედ მე ქრუსი. დუ ეს 14-იანი იყავ, ალბათ. ალბათ კი არა. ცხვირში მიჭირს მაგრად და ვერ ვლაპარაკობ. ცხვირში მიჭირს მაგრათა და ვერ ვლაპარაკობ ფიზიკურად. ო არა. აუ რა გუნდი არის რა. გოლი. აუ ემას შეუძლია რა და გოლის გატანა ბრატმა რა არ იტანს. აი ქრუს 59 რომ ქრუს რაღაცა ხო ქვია ამის. ხო აი ხო ვიძახი ჯოკერი იყავ არ ითქო. აი ნებისმიერ ადგილიდან იტანს. აი მარცხენა. გოლი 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 გოლი. აი აი. ბლյად. აჰა, აი მე, აი მაგრა მევასება ეს თამაში, ბრატ. აი არ ვიცი, ბრატ, აი. აი მე ეგრე ვარ ეხა გოლი. აა მკვლელები იმენა დედა მო დედა მო ეგ არის ბოლო თამაში. ფენები გამიტანა ბრატ. ჩუ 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 პატარა ჩუ ჩუ. კარგით. მოდი ეხლა მე დაგემშვიდობებით აქ და მომდევნო ვიდეო იქნება ალბათ შეიძლება იყოს მომდევნო ვიდეო ყუთების გახსნა ან Brawl Stars-ი. ხო. და აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. აუცილებლად. გთხოვთ, თორე ისე აღარ დაიდება ვიდეოები. ძალიან გთხოვთ. და ნახვამდის, peace.